GP all the time. Iosef Buchashvili's Natsula, numeri 13, Boydanze Shemodis Modan Paramitze, numeri 14.
Yeah,
პირველი დამატებითი ტაიმის დასრულებამდე დარჩენილია 3 წუთი. Es que aquí tiene otras naves.
გაიწიე ბიჭი, ბიჭი გაიწიე. Რომელიმე მის გააკეთე ზუგარბის და ბუც რომ მოჭრილად დაუწო და დაეწო. Ладно, да пелевки я люблю питанг. Давай, Ирина!
ჩაში და ეზო მიკიდა რაიც არჩევილია 4 წუთი. ახლა გამოიწვი, გამოიწვი, გამოიწვი. გამოიწიეთ რა.